ბავშვებში აფასებდით ყოფილი გუბერნატორის 20 წლიან მუშაობას და თუ იცნობით ზოგადად ჩვენი ყოფილი გუბერნატორი ვინ იყო? არ ვიცნობდი არ ვიცი. არაფერი არ ვიცი. არაფერი არ გაუკეთებია ფაქტიურად, იმიტომ ასეთ სამუშაოდ გი რეგიონში არ შეგვიძლია, ასეთ საწარმო არ ამუშავებულა. ამასთან ფიქრობ, რომ ბევრი გადაცდომა ქონა თავის მუშაობაში. არ ვიცი და არც მაინტერესებდა სიმართლე. კარგი პიროვნება. კიცნობდი? კი. კარგი პიროვნება არის, ხუთიანზე მუშაობდა. ნამდვილად მართა, რომ საქართველოსთვის კარგი პიროვნება. გზებიდან დაწყებული ზები, წყლები, რა ვიცი, ყველაფერს აკეთებდა ეგაც. არ ვიცი, არ ვიცნობდი რა თქმა უნდა. არც ვიცი ვინ არის, არც ეს დანახულებს არ ამბობს. ძალიან კარგი გუბერნატორი გვყავდა რა, სხვა მთავრობა არაფერს არ აკეთებს და მაგას რა უნდა გეკეთებია. ძალიან კარგი პიროვნება იყო. არც ვიცნობთ, არც გვინახია და ეხლა ესეც კიდე არის უბრალოდ გადაანაცვლეს, მეტი არაფერი. ამჯერად არაფერი. არაჩა საერთოდ გუბერნატორები დამარულები არიან, შეძლებიან იმაში და საერთოდ არ ჩანდა, ხალხი არ გამოდიან. ეგენი ვატო კავშირზე გადიან იმასთან, პრემიერ-მინისტრთან და უთიათ კავშირები აქვს და რაღაცა დანარჩენი ხალხთან ურთიერთობა არა აქვს. რაც საჭირო გააკეთა ყოველ საზოგადოებისთვის, ხალხისთვის.